მოგესალმებით, მეგობრებო. ეს წერილი ალბათ უკვე ყოველს გეცნობათ და ნახავთ უკვე რომ გაჟღერდა ამის შესახებ, რომ ესე იგი არსებობენ თინეიჯერები, ახალგაზრდები, რომლებიც ერთმანეთს ემუქრებიან და ეს ხდება არა სხვადასხვა სქესის წარმომადგენლებში, არამედ ერთი და იგივე სქესის წარმომადგენლებში, მაგალითად გოგოები ემუქრებიან თავის სქესის წარმომადგენელს და ასე შემდეგ. Ეხლა რა შეიძლება აი ამ ტექსტს, რომელიც არის დაწერილი და რაშიც გამოიხატება ძალიან დიდი აგრესია, ხო? Და რასაც ვითომ და სახელმწიფო უშველის, მაგრამ სახელმწიფოც რო ვეღარ შველის და რომ ვერც ვეღარავინ უშველის უკვე ამ სიტუაციებს, ეს არის აპოკალიფსის კიდევ ერთი მიმანიშნებელი, რომ აგრესია, რომელიც საზოგადოდ უკვე არსებობს და მას მისით შემსწრევ ხდებით ყველა ადამიანი, ბავშვებზე ძალიან მძაფრად აისახება და ეს არაერთხელ მომხდარა იმის გამო, რომ ჩვენ ნება დავრთეთ ბავშვებს გამოიყენონ TikTok-ი. მე ვადანაშაულებ TikTok-ს ამის გამო, იმიტომ რომ TikTok-ი არის მოწყობილი იმისათვის, რომ ახალგაზრდებში, განსაკუთრებით იმ ასაკის წარმომადგენლებში, რომელსაც ჯერ თავისი აზრი არ აქვთ ჩამოყალიბებული, გამოიჭრეს დიდი აგრესია და გახადოს ისინი სწორედ ბულინგის მსხვერპლი და ასე შემდეგ. სხვადასხვა თვითმკვლელობამდე მიყავს TikTok-ს ახალგაზრდები. მეძავებად ხდის, აყალიბებს მეძავებად. არიციან ახალგაზრდებმა რას მღერიან და მღერიან ძირითადად ტექსტებს, რომელიც შეიცავს ასეთ ტექსტებს: მე ვარ ბოზი და ასე შემდეგ, ხო? როდესაც ჩვენ ტუჩებს ამარიაჟებ და მღერი ხარ ისეთ ტექსტს, რომელსაც არ იცნობ, არ იცი ქვეტექსტში რას ამბობს ეს ტექსტი და ადამიანებს ეუბნები და მესის უგზავნი, რომ შენ ხარ ასეთი მეძავი და ასე შემდეგ, არ არის გასაკვირი, რომ აი სწორედ ეს სულიერი მდგომარეობა აისახა სწორედ აი ამ წერილში. და მინდა გითხრათ, რომ გამოწვევების წინაშე დგას მთელი სამყარო. ესე იგი, ახალგაზრდები, განსაკუთრებით რომლებიც არიან დიდი ენერგიის პატრონი, აი სწორედ იმ ადამიანები, ამ ასაკის ადამიანები, რომლებმაც ეს ტექსტი დაწერეს, ესენი არიან დიდი ენერგიის მატარებელი ადამიანები და მათი პოტენცია არ ადგება არავის და არ იყენებს მათ პოტენციას, არავინ არ უყურებს და ისინი იძულებული ხდებიან ყურადღება მიიქციონ ამგვარი საქციელებით. და ამაში ვინ არის დამნაშავე, თუ არა კიდევ ერთხელ მოვკითხავ ირის მამას. აქ სახელმწიფო არაფერს უაშია. აქ სულიერი მდგომარეობა ჩანს. და სულიერი მდგომარეობის პასუხისმგებელი არის ირის მამა. და ვინ არის ირის მამა? ყვავს რო? არ ყვავს. ამიტომ მეგობრებო, გეუბნებით რა. ეს ტექსტი, რომელმა ადამიანმაც, თინეიჯერმა, რომელმაც ჩამოაყალიბა, ეს არის საზოგადოდ იმ ადამიანებს, იმ საზოგადოების მსხვერპლი, რომელმაც ესეთი ადამიანი ჩამოაყალიბა. რომელმაც არ გაითვალისწინა, არც მისი მდგომარეობა, რომ TikTok-ი მას მოუსპობს ნერვებს, აბსოლუტურად დაუნგრევს ფსიქიკას და გარდაქმნის ცხოველად. ეს თემები განიხილება გერმანიაში, მაგრამ სამწუხაროდ არა საქართველოში. და ყველა ადამიანმა, რომელმაც ჩვენს ახალგაზრდა ბავშვებს ხელში მივაჩეჩეთ TikTok-ი და მობილურები და ასე გავზარდეთ და ასე ჭამის დროს ასე გავზარდეთ, მათ ვერ მოვთხოთ სხვა რამეს, რომ ისინი უცბად გარდაიქმნან. ასეთი გამოთქმა არსებობს გერმანულში: რაც ვერ ისწავლა ჰენშენმა, იმას ვეღარ ისწავლის ჰანსი. ანუ ჰენშენი არის, როცა პატარაობაში გეძახიან მოფერებით და როდესაც გაიზრდები, შენ უკვე სახელი ქვია, მაგრამ შენ ვეღარ ისწავლი სხვა რამეს, ვიდრე ისწავლე ბავშვობაში. ამიტომ გეუბნებით, გონიერება გმართებთ და სანამ დროა, ჯერ კიდევ შესაძლებელია მათი აზროვნების შესვლა, გამოგლიჯეთ თქვენს ახალგაზრდებს ხელებიდან ტელეფონები და დავივიწყოთ TikTok-ი.
იმის მაგივრად რომ TikTok-ი საერთოდ აიკრძალოს საქართველოში და ამაზე სახელმწიფო განიხილავდეს საკითხებს, ფეხებზე კიდიათ. პატრიარქსაც ფეხებზე კიდია და იმ უღდლებსაც ფეხებზე კიდიათ, ვითომ რომ ქადაგებენ რაღაც საწმუნოებას. Ასე რომ მეგობრებო, ეს არის ნიშანი. ასეთი სულიერი მდგომარეობის გამოვლინება, აი ასეთ ასაკის ბავშვებში არის უკვე წარწმენდის ნიშანი, ერის წარწმენდის ნიშანი და ერი არის წარწმენდილი. თქვენ არ გეგონოთ რომ რახან აი ამ ქვეყანაში მართლმადიდებლური წირვალოცები ტარდება, ის რამეს გიშველით. ხომ ხედავთ, რომ ვერაფერს ვერ გიშველით, იცით რატომ? იმიტომ, რომ ყველაფერი არასწორად კეთდება. და თქვენი ლოცვა, თქვენი წირვა და თქვენი არასწორი რიტუალები უფლისგან არ შეისმინება. გამოასწორეთ. მოიყვანეთ ერის მამა, რომელიც ღირსეულად შეცვლის ამ საკითხებს. Patroni aichiet, patroni monachet, tkven patroni agar qavt. Akhla rotsa 2 adamian shemomirsa, unda dagemshidobot, shegizliat es live-i nakhot, gadaakhviot ra vtkvi amis shesakheb da komentarebi dazerot, gaaziarot, rats kinda is ukenit. Me aravis artkhovro chemi videoebi gaaziaron, ar vadzaleb ubralot მათი კეთილინება თუ გააზიარებენ მხოლოდ კარგს იზამენ. აბა თქვენიცით.